საქართველოს ფარიკაობის ფედერაციის ღია ციკლები ფარიკაობაში იმერეთის თასი დასრულდა. ტურნირი ქუთაისში ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და რვა კატეგორიაში ჩატარდა. წარმატებები მოიპოვეს ზესტაფონის სასპორტო სკოლის მოფარიკავეებმა, რომლებმაც ჯამში ქალაქში ცხრა სხვადასხვა სინჯის მედალი ჩამოიტანეს. იმერეთის თასში ჩემ ასაკში ავიღე პირველი ადგილი. არ ვიტყვი რომ იყო ძალიან ადვილი. გამიჭირდა პირველი ადგილის აღება. ხოლო ჩემ ასაკზე დიდებთან გამოსვლისას მე ავიღე მესამე ადგილი. მე ახლა ვარჯიშობ რომ ავიღო შემდეგში პირველი ადგილი და ჩემზე დიდ ასაკშიც გავიმარჯვო. ჩემი მშობლები ხელს უწყობენ ფარიკავაში განვითარებას და ყოველდღე დავდივარ ფარიკავებაზე გამარჯვებისთვის. ჩემპიონატში ჩემს ასაკში მე ავიღე პირველი ადგილი, რაც ძალიან გამეხარდა ძალიან ბევრი ვიწვალი მის ასაღებად, ხოლო დიდებში ავიღე მეორე ადგილი. აქ იმიტომ დავდივარ, რომ განვითარდე ფარიკაობაში, უფრო მეტი ვივარჯიშო და უფრო მეტ შედეგებს მივაღწიო. ქუთაისში ფარიკაობაში ჩატარდა იმერეთის თასი, სადაც დავიკავე მეორე ადგილი. ასპარეზობა იყო კარგი, კარგად ვიასპარეზე, იყვნენ ძლიერი მოწინააღმდეგეები და დავიკავე მეორე საპრიზო ადგილი. დიდ ასაკში დავიკავე მეორე ადგილი და პატარებში დავიკავე მესამე ადგილი. ძალიან დიდი მოტივაცია მომეცა, რომ და გავსულიყავი შეჯიბრზე და ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე ამით.